მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ბოჭორიშვილი, ფრესკოს ტექნიკური დირექტორი. ფრესკოს სიძლიერეს განაპირობებს. საკუთრებაში არსებულ მიწაზე საკუთარი ძალებით აშენებული სუპერმარკეტები. კრედიტების და იჯარებისგან თავისუფალი კომპანია. საკუთარი ინვესტიციის ქსელის გაფართოება. ჩვენი მაღალკვალიფიციური სამშენებლო გუნდი ეკოლოგიურად სუფთა მასალებით, გამორჩეული არქიტექტურითა და სამშენებლო სტანდარტების და ნორმების დაცვით, უმოკლეს დროში ჩუქნით ახალ სუპერმარკეტებს თბილისის სხვადასხვა უბნებში. ფრესკოს სუპერმარკეტების ტექნიკური არჩეულობა საშუალებას იძლევა წარმოდგენილი პროდუქცია 24 საათის განმავლობაში ევროპული სტანდარტების პირობებში იყოს დაცული. ჩვენი სტანდარტები ჩვენი სიძლიერეა.